თქვენი უწმინდესობა, ეს ნამდვილი პატივია ჩემთვის. ბედნიერი ვარ აქ ყოფნით. ჩემს ცხოვრებაში პირველად ხდება, რომ ასეთ სიტუაციაში ვიმყოფები. თქვენი უწმინდესობა, მე აღარ ვარ ახალგაზრდა ადამიანი. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ჩემი ასაკიდან გამომდინარე, ცხოვრებაში უკვე მაქვს გარკვეული გამოცდილება, მაგრამ ჩემს თავს ასეთი მნიშვნელოვანი რამ პირველად ხდება. როცა მე ვცხოვრობ ამ წუთებით თქვენი და პაატას წყალობით. ღმერთი გფარავდეთ და ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ რაც დედამიწაზე ვარ, მხოლოდ ღმერთი მფარავს და ღმერთი მიცავს. დიდხანს მრავალ შემიერ. მისმა უწმინდესობამ ფრანგი სტუმარი სპეციალური საჩუქრებით დააჯილდოვა და დალოცა.